გამარჯობა. ტელევიზია ქართულის ეთერშია გადაცემა იურისტის საათი. 2015 წლის 24 ოქტომბერს ადვოკატთა საერთო კრება გაიმართა. ასოციაციის თავმჯდომარე ზაზა ხატიაშვილი ანგარიში წარსდგა გასული წლის განმავლობაში გაწეული საქმიანობის შესახებ. ასევე ადვოკატთა წევრი ეთიკის კომისიაში აირჩა რამოდენიმე პიროვნება, როგორც ადვოკატთა შემადგენლობიდან, ასევე არაადვოკატი პირები. კრების მიმდინარეობის შესახებ სასაუბროდ ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის ეთიკის კომისიის თავმჯდომარე ქალბატონი ციცინო ცვადია. მოგესალმებით ადვოკატი. გამარჯობათ. მადლობა სტუდიაში მოგწონებისთვის. მეც ასევე გიხდით მადლობას მოწვევისათვის. ქალბატონი ციცინო, ეთიკის კომისია ადვოკატთა საერთო კრებაზე წარსდგა ანგარიშით ეთიკის კომისიის შესახებ გაწეული საქმიანობის შესახებ. რომ გვიამბოთ აღნიშნული ანგარიშის შესახებ რა მონაცემები გვაქვს? ეხლა მოგახსენებთ, ჩვენ ანგარიშს ყოველწლიურად ვაბარებთ ადვოკატებს საერთო კრებაზე და რა თქმა უნდა ეს ანგარიშიც გამონაკლისი არ გახდათ და შეეხებოდა 2015 წელს ეთიკის კომისიის მიერ გაწეულ მუშაობას. ძირითადად რა საკითხებიც იყო საინტერესო საერთო კრებისათვის და ალბათ ჩვენი მაყურებლებისთვისაც ეს არის ალბათ უფრო ის თუ რამდენი საჩივარი იყო შემოსული ეთიკის კომისიაში, როგორ იქნა განხილული, რა შედეგები დადგა ამ საჩივარზე. 2015 წელს შემოვიდა 75 საჩივარი. მაგრამ წინა წლებიდან ჩვენ გადმოყოლილი ქონდა დაუმთავრებელი 64 საჩივარი და შესაბამისად საჩივრების რაოდენობა საკმაოდ დიდი იყო. აქედან ჩვენ უკვე დავასრულეთ 80 საქმის განხილვა. ამ 80 საქმიდან 34 საჩივარზე უარი ეთქვა საჩივრის ავტორს ადვოკატის მიმართ დისციპლინური სახდელის გამოყენების შესახებ, ვინაიდან არ დადასტურდა ადვოკატის მხრიდან ადვოკატთა კანონისა და ეთიკის კოდექსის დარღვევა. 18 საქმეზე აღიძრა დევნა. აღზრული საქმეებიდან 5 საქმეზე შემდგომ განხილვის კოლეგიამ გამოიტანა გადაწყვეტილება ადვოკატის, ასე ვთქვათ, გამართლების შესახებ. ჩვენ ბუნებრივად ცოტა სხვა ტერმინებს ხმარობთ აქ, მაგრამ მაყურებელსაც გასაგები რომ იყოს. აღზრულ საქმეებზე 5 ადვოკატი საბოლოოდ გამართლდა და არ იქნა გამოყენებული მათ მიმართ დისციპლინური ზემოქმედება. ხოლო 11 საქმეზე დადგა ასეთი შედეგი. 3 საქმეზე ადვოკატების მიმართ გაიცა სარეკომენდაციო ბარათი, ხოლო 8 საქმეზე გამოყენებული იქნა სახდელის ღონისძიება გაფრთხილება. 2 საქმე არის გადაცემული ეთიკის კომისიის სრული შემადგენლობისათვის, მაგრამ ვინაიდან ეთიკის კომისია უკვე ამ კრების დროისათვის არასრული შემადგენლობით არსებობდა და ნაცვლად 15 ადამიანისა შემოიფარგლებოდა მხოლოდ 10 წევრით, ხოლო კანონის თანახმად ეთიკის კომისია, ეგრეთ წოდებული დიდი ჟიური, უფლებამოსილია ჩაატაროს ხდომა 12 კაცის შემადგენლობით, ჩვენ ამ სხდომებს ვერ ვატარებდით და აქედან გამომდინარე ის 2 საქმე, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, იყო გადადებული და ეხლა უკვე მალე განვიხილავთ, ვინაიდან გუშინ კრებაზე ჩვენი კომისიის შემადგენლობა შევისო. მაგრამ მე ახლა ისევ დაუბრუნდები ამ შემოსულ საჩივრებს. ალბათ საინტერესო არის ძირითადად ვინ არიან საჩივრის ავტორები და რა კატეგორიის საჩივრები შემოვიდა ჩვენთან 2015 წელს. ძირითადი მასა მომჩვენებისა გახლავთ ისევ კლიენტები. 22 საჩივარი გახლდათ მოწინააღმდეგე მხრიდან შემოსული. 1 საჩივარი იყო პროკურატურიდან, 1 იყო სასამართლოდან, ხოლო 2 სხვადასხვა პირებისაგან. ძირითადად ეს საჩივრები ეხება ადვოკატის მიერ ადვოკატთან კომუნიკაციის უქონლობას, თუმცა უნდა გითხრათ, ხშირ შემთხვევაში ეს არ დასტურდება იქიდან გამომდინარე, რომ სამუშაო საათებში მოგხსენებათ ადვოკატები ძირითადად სასამართლოს ხმებზე იმყოფებიან, ან დაკითხვებს ესწრებიან და ტელეფონი გამორთული აქვთ, ან არ შეუძლიათ საუბარი, თავისთავად ცხადია, ამ დროს ისინი თავიანთ კლიენტებს ვერ დაელაპარაკებიან. მაგრამ მოვატეთ და კლიენტი თulis ამ დროს რომ კომუნიკაცია არ შედგება და ადვოკატი რომ აი ამდენი ურეკა ადვოკატი არ პასუხობს, ზარი გადის არ პასუხობს, ამ დროს შეიძლება ზარი უხმოზეა, ან საერთოდ ტელეფონი მანქანაში დევს და
არ აქვს შეტანილი ციხეში, რა თქმა უნდა. და იმ შემთხვევაში თუ კი აღმოჩნდება რომ არასამუშაო საათებში, ანუ 6 საათის შემდგომ ურეკავს კლიენტი ადვოკატს და ეს გრძელდება ძალიან დიდხანს, ხდება ხოლმე რომ დასტურდება ნამდვილად კომუნიკაციის უქონლობა. თუმცა ზოგიერთი კლიენტი კომუნიკაციის უქონლობას იმას თulis აბსოლუტურად ყოველდღე თუ ურეკავს და ბუნებრივია შაბათ-კვირას რაიმე სიახლე არ არის, მაგრამ შაბათ-კვირასაც ურეკავს ადვოკატს და თუ ადვოკატი შაბათს ან კვირას არ უპასუხებს ზარზე, თulis ასევე რომ კომუნიკაციის უქონლობა აქვს. ყველაზე მძიმე ჩვენ რა თქმა უნდა აქ არც ერთი კოლეგის სახელმწიფო არ დასახელდება, მე უბრალოდ შინაარსში ხმად რო შევიდე, იმიტომ მაინტერესებს აი ურთულესი საჩივრები, რომელზეც მაგალითად ეთიკის კომისია მიმსჯელა და ადვოკატი გაამტყუნა, როგორი შინაარსის იყო ეს საჩივრები. თავისთავად საჩივარი შეიძლება ურთულესი არ იყო განსახილველად. ყოფილა რომ ურთულეს საჩივარს შედეგად მოყოლიან სარეკომენდაციო ბარათი ან ადვოკატის გამართლება. ესე ურთულესი საჩივრები არის, როდესაც საკითხი ეხება ინტერესთა კონფლიქტს. აქ ზოგჯერ მართლაც ძნელი გასარკვევი არის, რომ ინტერესთა კონფლიქტი, მაგრამ საბედნიეროდ ხშირ შემთხვევაში არ დასტურდება. საბედნიეროდ იმიტომ ვამბობ, რომ რა თქმა უნდა ჩვენი სურვილი არის ის და ეთიკის კომისიაც მუშაობს იმისათვის, რომ ადვოკატის იმიჯი ამაღლდეს და თვითონ ადვოკატის დონე იყოს ისეთი, რომ მან ეთიკის კოდექსი არ დაარღვიოს და შესაბამისად არც თავისი მომხმარებელი, ანუ კლიენტები არ ყავდეს უკმაყოფილო. და უნდა აღნიშნო, რომ საბედნიეროდ შემცირდა ასეთი საჩივრები და უფრო ხშირად იცით როგორი საჩივრებია, კლიენტი თვლის, რომ თუ ადვოკატმა საქმე აიღო, მაგრამ მისთვის სასურველი შედეგი ვერ დადგა, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ადვოკატმა კარგად ვერ დაიცვა, ასე მიაჩნია. ან კიდევ ფიქრობს, რომ რადგანაც ადვოკატმა საქმე აიღო, ეს იმას ნიშნავს, რომ ადვოკატმა თავისი ამ მოქმედებით მას მისცა გარანტია. თუმცა ეს ასე ნამდვილად არ არის, ბუნებრივია. და ძირითადად საჩივრები შეეხება აი ამ უკმაყოფილებას. გაბატონო, მე ანგარიშს გავეცანი და იქ იყო ესეთი მონაცემი, რომ პროკურატურის და სასამართლოს მხრიდან ადვოკატის მიმართ შემოვიდა საჩივარი. რამდენი რაოდენობა იყო ეს საჩივრები და რას გვედავება ადვოკატთა კორპუსს, სასამართლო და პროკურატურა? ეს თითო შემთხვევა გახლდათ, მხოლოდ და რამდენადაც მახსოვს, ახლა მე ბუნებრივია სახელდაგვარებს ვერ დავასახელებ, მაგრამ ერთ შემთხვევაში დადასტურდა ადვოკატის მხრიდან დარღვევა, მეორე შემთხვევაში არა. თუმცა ეს არ იყო ესეთი მნიშვნელოვანი დარღვევა, უფრო ეს იყო ასე ვთქვათ, ქცევის წესი. და ის რომ კლიენტს უშუალოდ რაიმე ზიანი მიადგა, კარგად ვერ დაიცვა, ასეთი რამ არ ყოფილა. თუმცა ჩვენ გვქონდა ერთი ასეთი შემთხვევა, როდესაც აი ახლა ურთულეს საჩივრებთან დაკავშირებით გამახსენდა, თვითონ ეს საქმე არ იყო ნამდვილად რთული და რთული განსახილველი, ძალიან მარტივი განსახილველი იყო, მაგრამ სამწუხაროდ გადასტურდა ადვოკატის მიერ დარღვევა ის, რომ მან გასაჩივრების ვადა გაუშვა. და ეს იმდენად თვალსაჩინო იყო და თვალნათელი, ამას ძალიან დიდი დრო არ დასჭირებია და ჩვენ ამ ადვოკატის მიმართ ბუნებრივია გამოვიყენეთ შესაბამისი. თავად ადვოკატი როგორ ხსნიდა იმ გარემოებას, რომ ეს ვადა მის მიერ იქნა დარღვევა? იცით საქმე რაშია? იმართებდა თუ არა რაიმე გარემოებით თავს, ან თვლიდა თუ არა თავს? იმართებდა, ბუნებრივია იმართებდა, მაგრამ ახლა ეს მეთქე რო აგიხსნათ, ალბათ უნდა ჩაგახედოთ სამოქალაქო საპროცესო კოდექსში, სადაც წერია გასაჩივრების ვადა, მაგრამ ეს გასაჩივრების ვადა ითვლება მართალია გადაწყვეტილების გადაცემის დღიდან, მაგრამ გადაწყვეტილება უნდა იქნეს აღებული გამოცხადებიდან მაქსიმუმ 30 დღის განმავლობაში. ეს გადაწყვეტილება აუღიათ 30 დღის გასვლის მერე 35 დღეს და იქედან აუთულიათ ვადა. ანუ ეს შეცდომა დაუშვეს. და შესაბამისად იმ 35 დღიდან ათულ ვადაში კი ჯდებოდა საჩივრის შეტანა, მაგრამ ბუნებრივია კანონის მიერ მიტებულ ვადაში არ ჯდებოდა ეს შეცდომა. და გარდა ამისა, ვინაიდან წაგებული იყო პირველ ინსტანციაც, მეორე ინსტანციაც, ადვოკატმა განაცხადა პერსპექტივა მაინც არ ქონდა კასაციაზე. გაბატონო, რა სახის რეკომენდაციებს გაცემს ეთიკის კომისია? რეკომენდაციას
თუ სარეკომენდაციო ბარათი გათხოვებაში თუ გაცემული რეკომენდაცია. გადაცემული იმიტომ რომ რეკომენდაციები. სარეკომენდაციო ბარათი როგორც ასეთი ეს გახლავთ სახელის ღონისძიება არ არის. ჩვენ ამას მაშინ ვიყენებთ, როდესაც ადვოკატს არ აქვს დარღვეული ეთიკის კოდექსი, მაგრამ მისი რაღაც მოქმედება საჭიროებდა უფრო სხვანაირ ქცევას. ანუ ასე ვთქვათ, ზღვარზე რომ არის არ დაურღვევია, მაგრამ ჯობდა სხვანაირად მოქცეულიყო. ასეთ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს უფლება გამოვიყენოთ სარეკომენდაციო ბარათი და ადვოკატს მივცეთ, ასე ვთქვათ, რჩევა, რომ სხვა დროს ასეთ შემთხვევაში მან მოქმედოს ასეთნაირად. კანონის შესაბამისად, რისთვისაც უმჯობესი და კონკრეტულად როგორ უნდა ემოქმედა ამ შემთხვევაში. ეხლა რაც შეეხება რეკომენდაციებს, ჩვენ გვაქვს ასეთი მომსახურება, ეს გახლავთ რეკომენდაციების გაცემა. ცხელხაზე რეკავენ, ან კიდევ წერილობით წარმოადგენენ, ეს ადვოკატები ბუნებრივია, ან წერილობით შემოიტანენ შეკითხვებს და მასზე ჩვენ ვცემთ პასუხს. და პასუხის გაცემის სხვადასხვა წესი არსებობს, იქიდან გამომდინარე რა სახის რეკომენდაცია. და უნდა ითქვას, სარეკომენდაციო კითხვების შემოტანისა და მასზე პასუხების გაცემა ძალიან მომრავლდა, უკვე ჩვენ 104 შემთხვევა გვქონდა, ძალიან კარგად მუშაობს. აი ეს ვთქვათ, ღონისძიება, მომსახურება და ადვოკატებიც კმაყოფილები არიან და ბუნებრივია ჩვენც კმაყოფილები ვართ იმით, რომ ეთიკის კომისიის მიზანი არ არის ის, რომ აუცილებლად ვიღაც დასაჯოს. და არც ის, რომ შემოვიდეს საჩივე და რეაგირების გარეშე დარჩეს. ჩვენი მიზანი არის ის, რომ ადვოკატებს გავაცნოთ და თავიდან ავარიდებინოთ ის დარღვევები, რაც შეიძლება მოყოს მათ ქმედებას და ის, რომ ადვოკატები დაინტერესებული არიან ამ საკითხებით და გვირეკავენ, გვეკითხებიან ასე რომ მოიქცეთ, ხომ არ იქნება ეს დარღვევა. შეიძლება თუ არა ასე მოქცევა, რა გააკეთონ ასეთ შემთხვევაში, ეს ჩვენ გვიხარია, რომ ადვოკატები ცდილობენ იმოქმედონ ისე, როგორც მათ კანონი ავალებთ. და იყვნენ იმ დონეზე, რა დონეზეც უნდა იყოს ნამდვილად საქართველოს ადვოკატი. შეიძლება ცოტა პათეტიკურად კი გამომდის, მაგრამ ნამდვილად ასეა. ისმის 2015-2016 წელს ეთიკის კომისიას დაგეგმილი აქვს სხვადასხვა აქტივობები, ორივე სიტყვით აღნიშნულზეც რო ისაუბროთ. აქტივობები ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს დაგეგმილი. ახლა ეს რამდენად საინტერესო იქნება მაყურებლებისათვის, ამას ვერ გეტყვით, მაგრამ ჩვენი კოლეგებისთვისაც ჩვენი კოლეგებისა კრებაზე გვესწრებოდნენ მათ ეს მოისმინეს, მაგრამ ყურადღებას მივაქცევდი ერთ ძალიან კარგ აქტივობას, რომელიც გახლავთ რეგიონებში ეთიკის კომისიის წევრების გასვლა და რეგიონების ადვოკატებთან შეხვედრა. ბუნებრივია ასოციაციას ისედაც აქვს კავშირი თავის ადვოკატებთან, ის რეგიონებში არიან თუ თბილისში არიან, ტრენინგებიც სტარდება თბილისში, სტარდება ქუთაისში, სტარდება ბათუმშიც. მაგრამ ეს აიქნება სულ სხვა დონის შეხვედრები, რასაც ჩვენ გეგმავთ. ეს იქნება უშუალოდ ეთიკასთან დაკავშირებული საქმეები. იმიტომ რომ მართალია ძალიან კარგი ტრენინგები ტარდება ეთიკაში, ძალიან კარგ დონეზე და ძალიან კარგი ტრენერები ყავს და მე ძალიან მადლობელი ვარ მათ, რომ ასეთ კარგ ტრენინგებს ატარებენ, მაგრამ ტრენინგისთვის გამოყოფილ რამოდენიმე საათში ბუნებრივია ძნელია ყველა ადვოკატმა გაიგოს ის, რაც მას აინტერესებს. მე მით უმეტეს ტრენინგები ყოველს ერთდროულად არც უტარდებათ. და შესაბამისად ჩვენ გვქონდა ამის გამოცდილება ადრეულ წლებში, როდესაც ახალშექმნილი გახდათ ადვოკატთა ასოციაცია, მაშინაც მე გახდით თავმჯდომარე, პირველ თავმჯდომარე მე ვიყავი და ეს ჩვენ თვითონ მოვიფიქრეთ მაშინ და ვატარებდით ამ გასულ შეხვედრებს. და ამ გამოცდილებით ჩვენ ვიცით, რომ რეგიონში მყოფი ადვოკატებისათვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც ხვდებიან უშუალოდ ეთიკის კომისიის წევრებს და ამ საკითხებს, რაც მათ აინტერესებთ, როგორ მოიქცნენ ამა თუ იმ შემთხვევაში და ის, რაც არ მოიკითხება უშუალოდ კანონში და ჩვენ პრაქტიკით გვაქვს შემოშებული, ჩამოყალიბებული, უფრო ადგილზე გადავცემთ და შესაბამისად ძალიან კარგ შედეგს იღებს ეს. საბოლოო ჯამში ეს არის ყველასათვის კარგი ადვოკატებისთვისაც, კლიენტებისთვისაც, როდესაც ჩვენც უფრო კორექტულად, უფრო ეთიკურად მოვიქცევით, ვიდრე ვიქცეოდით და კლიენტებისთვისაც ბუნებრივია ასეთ ადვოკატებთან ურთიერთობა. ეთიკის კომისიის შესაბამის მუშაობამ ხელი ამ წლების განმავლობაში გამგზავრდა იურიდიული განათლების პროგრამით, რასაც ასოციაცია აკეთებს ეთიკის კოდექსი, როდესაც იკითხება ადვოკატებისთვის ტრენინგის სახე აქვს ესწრებიან ადვოკატები. რამდენად იმოქმედა
ჩვენი კოლეგების პროფესიონალურ აღზრდაზე. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად იმოქმედა. მართალია ჩვენი ეთიკის კომისიის წევრები ბუნებრივია ამ ტრენინგებიდან გათავისუფლებულები ვართ და არ ვესწრებით, მაგრამ ის ადვოკატები, არაეთიკის კომისიის წევრები, რომლებიც ამ ტრენინგებს გადიან და შემდგომ ჩვენთან საუბრობენ ამ თემაზე, ყველანი კმაყოფილები არიან. და როგორც მე ვიცი, ძალიან მოსწონთ ესეთი ტრენინგები და სულ ვიცავთ, რომ უფრო ხშირად ტარდებოდეს ეთიკაში ტრენინგები. და უფრო მეცაც გეტყვით, როდესაც სასამართლოში მივდივართ, ამასაბად დაგიდასტურებენ ჩვენი კომისიის წევრებიც, ადვოკატები მოდიან და გვეკითხებიან, თუ რაც უგროვდებათ მათ აი ამ კუთხით ეთიკის კოდექსთან მიმართებაში. და რა თქმა უნდა არის რაღაც ისეთი შემთხვევები, ცოტა გამონაკლისი შემთხვევები, რაც პირდაპირ კანონში არ წერია, პირდაპირ ეთიკის კოდექსში არ წერია და გვეკითხებიან, აი თუ ასე მოიქცევიან, იქნება თუ არა ეს სწორი და ხომ არ იქნება ეთიკის კოდექსის დარღვევა და უნდა გითხრათ, რომ ადრე ამას არ კითხულობდნენ. და ეხლა თვითონ ძალიან არიან დაინტერესებული, მე ძალიან მიხარია. ადვოკატთა დღე აღინიშნება, როგორ აღნიშნავს ამ დღეს ასოციაცია? ამ დღესათვის დაგეგმილი არის გრანდიოზული ღონისძიება და მე ვფიქრობ, რომ ამაზე უფრო დეტალურად და უფრო კარგად ალბათ ბატონი ზაზა ხატიაშვილი გესაუბრება. მაგრამ ერთი კი უნდა გითხრათ, რომ ჩვენ ალბათ ყველა ადვოკატი დღეს ვთვლით 7 ნოემბერამდე გვდის მოვა ეს 7 ნოემბერი. ყველას ძალიან გვიხარია და იმედი გვაქვს, რომ ძალიან კარგად ჩაივლის. ერთი საჭიროა საკითხი ადვოკატებისთვის, რაც დაისო კრებაზე. წევრთა რაოდენობა, ვინც კრებას ესწრებოდა, ფაქტობრივად დარბაზიურად გაიყო. ერთი მომხრენი იყო, რომ ადვოკატი პროცესზე იჭდეს მანტიით. მეორენი ფიქრობდნენ, რომ აუცილებელი იყო გარკვეული ჩაცმულობის სტილი, რომელსაც უნდა იცავდეს ადვოკატი სასამართლოში შესვლისას. თქვენი მოსაზრება ერთი რიგითი ადვოკატის. მან მესამე მოსაზრებაც იყო, რომ იცოდეთ, რომ მე თვითონ ვიცი რა უნდა ჩავიცვა ამ ჯდება დარიგებაზე. ასეთი მოსაზრებაც გაამჟღავნა. რა არის იცით, მე მიმაჩნია, რომ რაღაც განმასხვავებელი ადვოკატს ნამდვილად უნდა გქონდეს. ეს მანტია იქნება თუ ეგრეთ წოდებული დრესკოდი, მაგრამ განმასხვავებელი რაღაც უნდა იყოს ნამდვილად. როდესაც პროცესზე ახლა მე ცისას სამოქალაქო საქმეში მონაწილეობდა, როდესაც კლიენტი და ადვოკატი ერთად ხედან, ადვოკატი უნდა გამოირჩეოდეს. მე არ ვამბობ, რომ იმას უნდა ეცვას უფრო ძვირფასად ვიდრე კლიენტს და ეს არ მაქვს ბუნებრივია მხედველობაში, მაგრამ თავისი ჩაცმულობით, თავისი იმიჯით უნდა იგრძნობოდეს, რომ ის არის ადვოკატი. და ეს რამდენად მოხერხდება დრესკოდით, ან რამდენად მოხერხდება მანტიით, ეს ცოტა სხვა საკითხია, იმიტომ რომ რაღაც პლუს მინუსები მანტიასაც აქვს და დრესკოდსაც. და სწორედ ამიტომაც მე სწორად მიმაჩნია ზაზა ხატიაშვილის წინადადება, რომელიც გუშინ მან გააჟღერა, იქიდან გამომდინარე, რომ ამ მანტიის საკითხმა გამოიწვია ესეთი დისკუსია, რომ ფაქტობრივად ვერანაირ გადაწყვეტილებას ვერ ვიღებდით გუშინ. საბოლოოდ მივიღეთ ასეთი გადაწყვეტილება, რომ გამოკითხულიყო ყველა ადვოკატი და იქიდან გამომდინარე საბოლოოდ გადაწყვეტილი იყო მე ეს საკითხი. მაგრამ ის მაინც კარგია და მე მივესალმები ამას, რომ ადვოკატთა თითქმის ხასუსა აბსოლუტურმა უმრავლესობამ განაცხადა, რომ თუ მანტია არა დრესკოდი მაინც უნდა იყოს. გასაგებია თქვენი მოსაზრება. და ეხლა სასიამოვნო თემაზე რო გადავიდეთ, საქართველოს ადვოკატთა ასოციაციამ შემოიღო რამოდენიმე ორდენი და შესაბამისად ეს ორდენები გუშინ რამოდენიმე ადვოკატს კრების გადაწყვეტილებით გადაეცა ჩვენს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორეს და ფაქტობრივად მთელი დარბაზის ხარდაჭერა, მთელი ადვოკატთა კორპუსის ხარდაჭერა მოიპოვა ამ გადაწყვეტილებამ. მოუწევთ უწმინდეს აღნიშნულ ორდენს და უსურვებთ ჯანმრთელობას და ითხოვს საქართველოსთვის მოღვაწეობას. თქვენ რა სიტყვები დაამატებთ? მე ფაქტობრივად რაც უნდა მეთქვა თქვი, იმით რომ ხარი დაუჭირე და ჩემი ერთი ხმაც ურევია ამ გადაწყვეტილებაში. ამით მე მგონი ყველაფერი ნათქვამია. ნამდვილად კარგი აზრი იყო და ნამდვილად კარგი იყო, რომ თითქმის ყველამ დაუჭირა მხარი. ერთი ხმა იყო წინააღმდეგ.
ორმე ნამდვილად არ ვიცი ვისი იყო ისეთი ხმა. მეც უბრალოდ დაბაში მის დამსვლელმა დავაფიქსირე. კომისიამ გამოაცხადა რომ ერთი მეც გავიგონე და დანარჩენი აბსოლუტურად ყველანი თანახმარი ვიყავით და არამატო უბრალოდ თანახმა, არამედ ძალიან მოხარულიც. ეთიკის კომისიის ახალ წევრები შემოემატა, როგორც ვიცით. შემსიხარულ საზღვარი არ აქვს ამ ფაქტის გამო. იქედან გამომდინარე, რომ ჩვენი 15 კაციანი შემადგენლობა დავიდა 10 კაცამდე. 5 წევრი გამოგვაკლდა. ამ 5 წევრიდან 4 უზენაეს სასამართლოში წავიდა. ასე ვთქვათ, ეთიკის კომისია გამკლინი აღმოჩნდა უზენაეს სასამართლოში. ვისაგებრივ შემთხვევით და უზენაეს სასამართლოს ამ წევრებს უსურვებ წარმატებულ მოღვაწეობას უზენაეს სასამართლოში, რაც ქვეყნისთვის და საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის იქნება სასიკეთო და ღირსეული. ნამდვილად ჩვენც ასევე კეთილი სურვილებით და მილოცებით გავაცილეთ ჩვენი წევრები ჩვენგან და აქვე ვიყო რომ ძალიან კარგი არჩევანი გააკეთა უზენაესმა სასამართლომ. აი იმით რომ ზუსტად ეს ჩვენი წევრები გადავიდნენ უზენაეს სასამართლოში სამუშაოდ. ძალიან კარგი არჩევანი. მე ახლა სახელებარები არ მინდა ვთქვა, თუმცა ყველასაც საზოგადოება მეცის და ძალიან კარგი არჩევანი იყო ეს და მივესალმებით. ეხლა რაც შეეხება დანარჩენს, ბუნებრივია ჩვენ ძალიან გაგვიჭირდა 10 ადამიანით მუშაობა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მოქმედი ადვოკატები, მოგეხსენებათ, ჩვენ ანაზღაურება არ გვეძლევა. ახლა ისე არ გამიგოთ რომ ჩვენ ამაზე პრეტენზიას ვაცხადებთ. არა, არავითარ შემთხვევაში პირიქით ძალიან კარგია რომ ანაზღაურება არ გვეძლევა და ვერამე ვერ გვეტყვის რომ ჩვენ ფულის გამო გამოგვაქვს ესათვის გადაწყვეტილება. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ძალიან დიდი დრომი აქვს ამ საქმიანობას და მით უმეტეს, როდესაც 15-ის ნაცვლად 10 ადამიანი მუშაობს, ძალიან გვიჭირდა. და სამწუხაროდ სხვა გზა არ არსებობდა ამ ეთიკის კომისიის წევრების შევსებისა, თუ საერთო კრებაზე არ ჩატარდებოდა არჩევნები. გუშინ ჩატარდა არჩევნები, ჩვენ გვაკლდა 2 ადვოკატი წევრი, ეს 2 ადვოკატი წევრი შერჩეული იქნა. ესენი არიან ალბატონები ინგა სეხნიაშვილი და ქეთევან უტიაშვილი, რომელსაც თითქმის უმრავლესობამ დაუჭირა მხარი და მიმაჩნია რომ კარგი არჩევანია და 3 საზოგადოების წარმომადგენელი, რომელიც ალბათ ასევე კარგი არჩევანია, რადგანაც აბსოლუტურად ყველამ დაუჭირა მხარი ამ 3 არაწევს. და მე ბუნებრივია ადვოკატებზე უფრო გავამახვილე ყურადღება იქიდან გამომდინარე, რომ მე ადვოკატებს ვიცნობ. ტელემაყურებელს ვეთქვი, რომ არა ადვოკატი წევრები არჩეული იყო 3 პიროვნება, ჟურნალისტი ნინო მიქიაშვილი, ჟურნალისტი ნელი ვარდიაშვილი, საზოგადოებისთვის ძალიან ცნობილი პიროვნებები და ასევე მეტი ექსპერტი, სამართლებრივი ექსპერტი ნასრულო ჯანიძაშვილი. მე ყველა ეთიკის კომისიის წევრს წარმატებას ვუსურვებ, წარმატებას გისურვებთ თქვენ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და გისურვებთ წარმატებებს. მადლობთ. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.